25000 ზარია შემოსული. ძალიან ბევრი ადამიანი აქტიურობს. მე ვიცი რომ ნინო ქათამაძე ჩემი საყვარლეს, ჩვენი უსაყვარლეს ნინო ქათამაძე დარბაზშია და მან გადმოიწყა 1000 ლარი. ნინო ძალიან დიდი მადლობა. სათხარ, არ ვიცი სათხარ. ძალიან ბევრი ადამიანი აქტიურობს, მე მინდა რომ კომპანიებმაც ეაქტიურონ და მე მინდა რომ ეს იყოს საქართველოს, საქართველოს სადაც ყველა ერთმანეთს გვერდში უდგავართ სიცოცხლის გადასარჩენად, სამშობლოს გადასარჩენად. კაცი ქართველი